მუქი ჰორიზონტი წარმოგიდგენთ უცხოეთის სიახლეებს. 13 ნოემბერი 2024 წელი. გერმანიის პრეზიდენტმა ფრანკ ვალტერ შტაინმაიერმა ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების თარიღად 2025 წლის 23 თებერვალი დაამტკიცა. ამის შესახებ ინფორმაციას გერმანიის პრეზიდენტის ადმინისტრაცია ავრცელებს. მანამდე შტაინმაიერი შეხვდა მართველი კოალიციის ლიდერებს, ასევე ოპოზიციური ალიანსის ქრისტიან-დემოკრატიული კავშირის ლიდერსაც. შეხვედრის შემდეგ შტაინმაიერი მიესალმა იმ ფაქტს, რომ საპარლამენტო ფრაქციები ბუნდესტაგში მთავრობის ნდობის საკითხზე კენჭისყრის ჩატარების თარიღად 16 დეკემბერზე შეთანხმდნენ. პრეზიდენტმა მკაფიოდ განაცხადა, რომ ბუნდესტაგი უნდობლობას თუ გამოუცხადებს ფედერალურ კანცლერს, ის სწრაფად მიიღებს გადაწყვეტილებას პარლამენტის დათხოვნის შესახებ, ნათქვამია ადმინისტრაციის განცხადებაში. გარდა ამისა, განცხადებაში აღნიშნულია, რომ შტაინმაიერი 2025 წლის 23 თებერვალს ახალი არჩევნების ჩასატარებლად რეალისტურ თარიღად მიიჩნევს. შეერთებული შტატების სენატში რესპუბლიკელთა ლიდერად ჯონ ტუნი აირჩიეს, ინფორმაციას BBC ავრცელებს. სამხრეთ დაკოტას რესპუბლიკელი სენატორი ჯონ ტუნი მიჩ მაკონელის ადგილს დაიკავებს, რომელიც 20 წელია სენატში რესპუბლიკელთა პარტიის ლიდერია. მეორე დახრულ კენჭისყრაში ტუნმა დაამარცხა სენატორი ჯონ კორნინი. კენჭისყრის შედეგად ტუნმა მიიღო 29 ხმა, ხოლო კორნინმა 24. პირველ საიდუმლო კენჭისყრაში ვერცერთმა კანდიდატმა ვერ მოიპოვა უმრავლესობა, რის გამოც მეორე საიდუმლო კენჭისყრაში მხოლოდ ტუნი და კორნინი მონაწილეობდნენ. რამდენიმე დღის წინ აშშ-ის სენატში რესპუბლიკელთა ლიდერმა მიჩ მაკონელმა განაცხადა, რომ ნოემბერში თანამდებობიდან გადადგება. ილჰამ ალიევთან საუბრის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი იყო, რომ სომხეთსა და აზერბაიჯანს სჭირდება არამხოლოდ სამშვიდობო ხელშეკრულება, არამედ სტრატეგიული შეთანხმება მშვიდობიანი თანაცხოვრებისთვის. ამის შესახებ სომხეთის პრემიერ-მინისტრმა ნიკოლ ფაშინიანმა ქვეყნის პარლამენტში სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. ფაშინიანის თქმით, სომხეთის ხელისუფლების იდეა სტრატეგიული გარიგების შესახებ ეფუძნება რეალური სომხეთის კონცეფციას. ბრიქსის სამიტში მონაწილეობა მიმაჩნია ძალიან მნიშვნელოვნად და ეფექტურად, როგორც წესი, კონტაქტების წრე ძალიან ფართოა. მინდა გამოვხატო კმაყოფილება აზერბაიჯანის პრეზიდენტთან ჩემი კონტაქტებით და გაფართოებულ ფორმატში კონტაქტებით. შეიძლება ცოტა უცნაურად მოგეჩვენოთ, მაგრამ ასეთი ხანგრძლივობის საუბარი დიდი ხანია არ ქონია, ან საერთოდ არ ქონია, განაცხადა ნიკოლ ფაშინიანმა. თურქეთი ისრაელთან დიპლომატიურ ურთიერთობებს წყვეტს. ამის შესახებ თურქეთის პრეზიდენტმა რეჯეპ თაიფ ერდოღანმა განაცხადა. ერდოღანის თქმით, თურქეთის რესპუბლიკის მთავრობა მისი ხელმძღვანელობით არ გააგრძელებს და არ განავითარებს ურთიერთობას ისრაელთან. თურქეთის პრეზიდენტის განცხადებით ქვეყნის მართველ კოალიციას გადაწყვეტილი აქვს გაწყვიტოს ურთიერთობა ისრაელთან და ამ გადაწყვეტილებას მომავალშიც დაიცავს. ჩვენ ბოლომდე დავდგებით პალესტინის გვერდით მის სამართლიან საქმეში. ჩვენ ჩაგვრელ სახელად ნეთანიაჰუს და მის ბანდას კანონის წინაშე პასუხს ვაგებინებთ იმის გამო, რაც გააკეთეს. ჩვენ განსაზღვრავთ ჩვენს მიმართულებას არა ცილის მწამებლების ბინძური წინადადებების მიხედვით, არამედ იმ მიმართულებების მიხედვით, რომელზე ჩვენი ერი მიუთითებს. ქვეყანა, რომელმაც მსოფლიოში ყველაზე მძაფრი რეაქცია გამოავლინა ისრაელის სისასტიკის მიმართ და გადადგა ყველაზე კონკრეტული ნაბიჯები, უდაოდ არის თურქეთი, განაცხადა რეჯეპ თაიფ ერდოღანმა. 16 ნოემბერს პერუში შეერთებული შტატების პრეზიდენტი ჯო ბაიდენი და ჩინეთის პრეზიდენტი სი ძინპინი შეხვედრას გამართავენ. ამის შესახებ ინფორმაციას როიტერი შეერთებული შტატების ოფიციალურ პირებზე დაყნობით ავრცელებს. მედიის ცნობით, სავარაუდოდ ეს იქნება ბაიდენის ბოლო შეხვედრა ჩინელ კოლეგასთან პრეზიდენტის რანგში. ოფიციალური პირების განცხადებით, ლიდერები პერუში დაგეგმილ აზია-წყნარი ოკეანის ეკონომიკური თანამშრომლობის ფორუმის ფარგლებში შეხვდებიან. მათივე თქმით, მოსაუდნელია, რომ ორი ლიდერი მოლაპარაკებებს გამართავს გლობალურ საკითხებზე, მათ შორის ვაშინგტონსა და პეკინს შორის ურთიერთობებზე. ესპანეთში ძლიერი წვიმის გამო ათასობით ადამიანი ევაკუირებულია.
ძლიერი წვიმების შედეგად ვალენსიაში დაიხურა სკოლები და უნივერსიტეტები, სხვადასხვა რეგიონში ათასობით ადამიანი ევაკუირებულია. ეროვნულმა მეტეოროლოგიურმა სამსახურმა წითელი განგაშის დონე გამოაცხადა სამხრეთით მდებარე მალაგასა და ჩრდილო-აღმოსავლეთით მდებარე კატალონიის რეგიონში. ანდალუზიისა და კატალონიის რეგიონულმა მთავრობებმა მოსახლეობას მობილურ ტელეფონებზე გაფრთხილებები გაუგზავნეს, რომელშიც სიფრთხილისკენ მოუწოდებენ. შეგახსენებთ, რომ წყალდიდობის შედეგად ესპანეთში 220-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა. სულ მცირე 89 ადამიანი კვლავ დაკარგულად ითვლება. ისრაელის სამხედრო ოპერაციის შედეგად გასული დღის განმავლობაში ღაზის სექტორში 64 ადამიანი დაიღუპა, ლიბანში კი 28. ინფორმაციას ამის შესახებ არაბული მედია ავრცელებს. ადგილობრივი საინფორმაციო საშუალებების ცნობით, ღაზის სექტორში ისრაელის საავიაციო და საარტილერიო დაბომბვის სამიზნე გახდა ქალაქი ღაზა, დეირ ელ-ბალაჰი, ბეით ლაჰია, ხან იუნისი, ნუსეირათის ლტოლვილთა ბანაკი და ჯაბალიას ლტოლვილთა ბანაკი. გავრცელებული ინფორმაციით, ისრაელის ჯარები ჩრდილოეთ ღაზის თავშესაფრებს გაეროს დახმარების მიწოდების შემდეგ დაესხნენ თავს. გაეროს ჰუმანიტარული სააგენტო აცხადებს, რომ ისრაელმა უარყო ან შეაფერხა ყველა მისი მცდელობა, მიეწოდებინა საკვები და ჯანდაცვის საშუალებები ალყაში მოქცეულ ჩრდილოეთ ღაზაში მყოფი 10,000-ობით ადამიანისთვის. მედიის ცნობით, ისრაელის არმიის არტილერიამ დაბომბა სამხრეთ ლიბანის ქალაქები შამაა და ზიფკინი. ისრაელის სამხედრო თვითმფრინავებმა ასევე განახორციელეს რეიდი ქალაქ მაჯდალ ზონსა და ქალაქ ყალილაზე სამხრეთ ლიბანის ტვიროსის რაიონში. ისრაელის სამხედრო ავიაციამ იერიში მიიტანა ლიბანის დედაქალაქ ბეირუთსეც. რუსეთმა უკრაინის დედაქალაქ კიევზე მასშტაბური სარაკეტო შეტევა განახორციელა. უკრაინული მედიის ინფორმაციით, კიევის რეგიონზე რუსეთის თავდასხმა ადგილობრივი დროით დილის 7-ის ნახევარზე დაიწყო, რა დროსაც ფრთოსანი და ბალისტიკური რაკეტები, ასევე უპილოტო აპარატები გამოიყენეს. თავდასხმა 2 საათის განმავლობაში გრძელდებოდა. საზენიტო ბრძოლის შედეგად უკრაინის თავდაცვის ძალებმა გაანადგურეს რამდენიმე ფრთოსანი და ბალისტიკური რაკეტა და 10-მდე უპილოტო აპარატი. უკრაინული მედიის ინფორმაციით, მსგავსი მასშტაბის კომბინირებული თავდასხმა კიევის რეგიონზე ბოლო 73 დღის განმავლობაში პირველად მოხდა. კიევის რეგიონის ბროვარის ოლქში თავდასხმის შედეგად ერთი ადამიანი დაშავდა და შენობა განადგურდა. თავდასხმაში რუსეთის სამხედრო კოსმოსური ძალების სტრატეგიული ბომბდამშენები მონაწილეობდნენ. რუსული ჯარები უკრაინაში დონეცკის ოლქის ქალაქ კურახოვოში შევიდნენ და ქალაქის ტერიტორიის დაახლოებით 15% დაიკავეს. ამის შესახებ ინფორმაციას ბილდი ღია მონაცემთა ანალიზის ექსპერტზე იულიან რიოპკეზე დაყრდნობით წერს. მოხსენების თანახმად, უკრაინის შეიარაღებულ ძალებს კურახოვოს მახლობლად ალყა ემუქრებათ, რადგან ჩრდილოეთიდან წყალსაცავია, ხოლო რუსული ჯარები აღმოსავლეთიდან, სამხრეთ-აღმოსავლეთიდან და სამხრეთ-დასავლეთიდან მიიწევენ წინ. იულიან რიოპკე აცხადებს, რომ რუსეთის შეიარაღებულმა ძალებმა მოახერხეს 5-6 კილომეტრიანი წინსვლა და შევიდნენ სოფელ დალნეიეში, რამაც უკრაინის არმიის ნაწილების დაყოფა გამოიწვია. მითითებულია, რომ ახლა უკრაინის შეიარაღებული ძალების მებრძოლებისთვის ალყიდან გამოსვლის ერთადერთ გზად რჩება სოფელი კონსტანტინოპოლსკოე. თურქეთმა მიიღო შეთავაზება გახდეს ბრიქსის პარტნიორი ქვეყანა. ამის შესახებ თურქეთის ვაჭრობის მინისტრმა ომერ ბოლატმა განაცხადა. თურქეთის მთავრობის წარმომადგენლის თქმით, ეს გარდამავალი პროცესია და ასოციაციაში გაწევრიანება მნიშვნელოვან სარგებელს მოუტანს ქვეყანას, რადგან საშუალებას მისცემს ითანამშრომლოს ყველა უმნიშვნელოვანეს გლობალურ პლატფორმასთან. 2025 წელს ვარდებით სავსე ბაღი არ გველოდება, ეკლებითა და ნაყმებით სავსე ტერიტორიაზე გავივლით, განაცხადა თურქეთის ვაჭრობის მინისტრმა. გასულ თვეში რუსეთის ქალაქ ყაზანში ჩატარებული ბრიქსის სამიტის შემდეგ რამდენიმე მედია საშუალებამ დაწერა, რომ ორგანიზაციაში თურქეთის გაწევრიანება ინდოეთმა დაბლოკა. როგორც ნოემბრის დასაწყისში რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა სერგეი ლავროვმა აღნიშნა, მოსკოვი მიესალმება თურქეთის ინტერესს ბრიქსთან დაახლოების შესახებ, მაგრამ გადაწყვეტილება ასოციაციის მუშაობაში ანკარის მონაწილეობის პარამეტრებზე სხვა საკითხებთან ერთად
მიიღება მისი წევრების კონსენსუსის საფუძველზე. ლავროვის თქმით, რუსეთი მხარს უჭერს ბრიქსის კავშირების გაფართოებას პირველ რიგში მათთან, ვინც მხარს უჭერს მულტილატერალიზმს, ატარებს სუვერენულ საგარეო პოლიტიკას და არ უერთდება სამხრივ სანქციებს. 2024 წლის დასაწყისიდან ბრიქს შეუერთდნენ ეგვიპტე, ეთიოპია, ირანი, არაბთა გაერთიანებული საამიროები და საუდის არაბეთი. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ენტონი ბლინკენი ბრიუსელში ნატოს გენერალურ მდივანს მარკ რუტეს შეხვდა. განხილვის ერთ-ერთი მთავარი თემა უკრაინის საკითხი იყო. როგორც შეხვედრის შემდეგ ენტონი ბლინკენმა განაცხადა, უკრაინაში საბრძოლო მოქმედებებში ჩრდილოეთ კორეის ჩართულობას მტკიცე რეაგირება მოჰყვება. მანამდე სახელმწიფო დეპარტამენტში განაცხადეს, რომ ჩრდილო კორეელი სამხედროები რუსეთის ძალებთან ერთად საბრძოლო ოპერაციებში უკვე მონაწილეობენ. ჩვენ ჰქონდა დღეს ძალიან პროდუქტიული დისკუსია რუსეთის აგრესიის ფონზე, უკრაინისადმი ჩვენი მიმდინარე მხარდაჭერის, ასევე ბრძოლაში ჩრდილოეთ კორეის ძალების ფაქტობრივი მონაწილეობის შესახებ, რაც საჭიროებს და მიიღებს მტკიცე რეაგირებას, განაცხადა ბლინკენმა. როგორც შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა განაცხადა, შეერთებული შტატების მოქმედ ადმინისტრაციას უახლოესი ორი თვის განმავლობაში ძალიან ინტენსიური და მნიშვნელოვანი დღისწესრიგი აქვს. პრეზიდენტი ბაიდენი გეგმავს მთლიანად გამოიყენოს თითოეული დღე, რათა გააგრძელოს იბისკეთება, რასაც ბოლო 4 წლის განმავლობაში აკეთებდა, რაც გულისხმობს ამ ალიანსის გაძლიერებას და რაც ასე მნიშვნელოვანია შეერთებული შტატებისა და ევროპის უსაფრთხოებისთვის. ასევე გავაგრძელებთ ყველაფრის გაძლიერებას, რასაც უკრაინისთვის ვაკეთებთ, რათა დავრწმუნდეთ, რომ მას შეუძლია საკუთარი თავის ეფექტიანად დაცვა რუსეთის აგრესიის წინააღმდეგ, თქვა ბლინკენმა. შეერთებული შტატების არჩეულმა პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა ამერიკელი მილიარდერი ილონ მასკი და ყოფილი რესპუბლიკელი საპრეზიდენტო კანდიდატი ვივეკ რამასვამის სამთავრობო ეფექტიანობის ახალი დეპარტამენტის ხელმძღვანელებად დაასახელა. ეს ორი შესანიშნავი ამერიკელი ერთად გაუკვალავს გზას ჩემს ადმინისტრაციას სამთავრობო ბიუროკრატიის დაშლის, ზედმეტი რეგულაციების შემცირების, უსარგებლო დანახარჯების შეკვეცისა და ფედერალური სააგენტოების რესტრუქტურიზაციისკენ, რაც აუცილებელი ამერიკის გადარჩენის მოძრაობისთვის, განაცხადა ტრამპმა. დონალდ ტრამპის თქმით, ილონ მასკსა და ვივეკ რამასვამის მიენიჭებათ უფლებამოსილება განახორციელონ მასშტაბური ცვლილებების სამთავრობო ხარჯებში. ჯერჯერობით გაურკვეველია, რა ფორმას მიიღებს ახალი დეპარტამენტი. სამთავრობო ეფექტიანობის დეპარტამენტი გასცემს რჩევებსა და მითითებებს მთავრობის გარედან, აღნიშნავს ტრამპი. განცხადებაში ასევე აღნიშნულია, რომ ორგანიზაცია ითანამშრომლებს თეთრ სახლთან და უკვე არსებულ მართვისა და ბიუჯეტის ოფისთან მასშტაბური სტრუქტურული რეფორმის განსახორციელებლად. ტრამპის თქმით, ილონ მასკისა და ვივეკ რამასვამის სამუშაო უნდა დასრულდეს შეერთებული შტატების დამოუკიდებლობის დღემდე, 2026 წლის 4 ივლისამდე. აღნიშნულ გადაწყვეტილებას სოციალურ ქსელში უკვე გამოეხმაურა თავად ილონ მასკიც, რომელმაც აღნიშნა, რომ დეპარტამენტის სისტემისთვის შოკის მომგვრელი იქნება და შეეხება ყველას, ვინც სამთავრობო სახსრების ფლანგვაშია ჩართული. ხალხს წარმოდგენა არ აქვს, რამდენად შეცვლის ეს ვითარებას, წერს მასკი სოციალურ ქსელში. გახმოვანებულია თორნიკე კივილაძის მიერ, მონტაჟის ავტორი ერმილე ნემსაძე.